გამარჯობათ მეგობრებო. დაველოდოთ ერთი წუთი შემოსვლელებს. ტაქს, მოკლედ მეგობრებო, ინფორმაცია შეხვედრის თაობაზე. 22 დეკემბერს თბილისის საჯარო ბიბლიოთეკაში გვექნება შეხვედრა საღამო 7 საათზე. გუდიაშვილის, ლადო გუდიაშვილის 7 ნომერში. მე ზოგიერთს 5 ვუთხარი, მაგრამ 7 იქვე არის, გვერდში არის, დიდი პრობლემა არ არის. ეს არის ქაშვეთის ეკლესიის უკან, რუსთაველიდან რო ჩამოდიხარ. ესე იგი მე წინათ ლაივში რო გავაკეთე განცხადება, ზოგმა რაღაც ჩემი ბრალიც არის ეტყობა, იმიტომ რომ ჩატში მომწერე მეთქი ზოგმა ჩატი ვერ გაიგო, იმიტომ რომ მესენჯერში უნდა მეთქვა, ჩატი არის, როდესაც ვიდეოთი უკავშირდები და ან რაღაც. გამიგეთ? და კიდევ მეორე რამ. ესე იგი ბევრმა კიდე ისე გაიგო, რომ ძველი მეგობარი ნიშნავდა 5, 6, 7, 10 წლის უკანდელ მეგობრებს და ისეთები არც დარჩენილან, იმიტომ რომ ძალიან იშვიათად თუ არიან, კი არიან, მთიძე ჩამოსათვლილები. მაგრამ ისეთები ვერ გაჩერდნენ ბოლომდე, ვინაიდან მე იმდენ საკითხს შევეხე ამ ჩემი მოღვაწეობის განმავლობაში, რომ ზოგმა ერთს ვერ გაუძლო, ზოგმა მეორეს, მესამეს, მეოთხეს და ასე შემდეგ. მოკლედ, მეგობრებო, თბილისელებო, რუსთაველებო, გორელებო, ნუ ვინც ახლოსა ხართ, ნუ რა თქმა უნდა, ხო, ეხლა შორიდან არ გეუბნებით ჩამოსვლას, არ არის იმხელა კატასტროფა, მაგრამ მე მინდა წლის ბოლო არის და მინდა თქვენთან შეხვედრა, ახლოს ნახვა, დალაპარაკება, ან გამომშვიდობება, ან გაგრძელება. ამიტომ მობრძანდით ყველა, ოღონდ მომწერეთ მესენჯერში, ვის გინდათ მოსვლა და ვის შეგიძლიათ. ერთი თხოვნა არის უბრალოდ რომ ცოტა ადრე გადმოხვიდეთ, ვინაიდან თბილისის საცობების ამბავი თქვენ კარგად იცით. ამიტომ რაღაცნაირად გათვალეთ დრო, რომ დროულად მოხვიდეთ. უკეთესი იქნება ცოტა ადრე თუ მოხვალთ. დრო ჩანიშნულია 7 საათი, 2 საათი გვექნება შეხვედრა, თანხას ვიხდი მე. თან ესე იგი დასწრება უფასო იქნება, ამიტომ გაითვალისწინეთ რომ ცოტა ადრე მოხვიდეთ. კიდევ ერთი. თუ ვინმეს, ნუ რა თქმა უნდა, ბევრს ექნება კითხვები და რაღაცები, მაგრამ ძალიან გთხოვთ წინასწარ სახლში მოიფიქროთ ერთი ან ორი, მაქსიმუმ ორი კითხვა, დაწეროთ და დაწერილად მომაწოდოთ იქ, რომ ტყუილად არ გაიფლანგოს საუბარის დრო, დიალოგის დრო. რა თქმა უნდა, მე წამოვიღებ რაღაც ვიდეოს, მეტად საინტერესო ვიდეოს. ეხლა ამ სწორედ რო წავალ და საჯარო ბიბლიოთეკაში რომ ჩვეულებრივ არ წამოვიღებ, ხო იცით? მით უმეტეს ჩვეულებრივი ფილმი არასდროს არ ყოფილა ჩემი ვიდეოები, ხო? ამიტომ სენსაციური იქნება ისევ და ბუნებრივია იქიდან გამომდინარე თქვენ ისევ დაგებადათ რაღაც აზრები და ფიქრები და კითხვები, ამიტომ პატარა რაღაცები წამოიღეთ, რომ იქვე კითხვარი ჩაწერო და მომაწოდო და მე ყველას გიპასუხებთ. მოკლედ, მეგობრებო, როგორც გითხარით ისე, ყველამ მომწერეთ მესენჯერში, რომ დავაფიქსიროთ, გადავაბარო მერე სია მეგობრებს, რომ შემოსვლელები მკაცრად გაკონტროლდნენ, ვინ მოდიან და ვინ არა, ვინ შემოვიდნენ და ვინ არა. არა აქვს მნიშვნელობა, ძველში არ იგულისხმება 5, 6, 7, 8 წლის მეგობარი, გესმით? მთავარი ადამიანი შეიძლება 5 თვის და 4 თვის გაცნობილიც იყოს, მაგრამ ადვილად დაიყო ყველაფერი ის, რაც ასე ვთქვათ, მე ვილაპარაკე და მე გადმოვეცი ამ არხიდან. ჩემს არხს კიდე მალე საცა დაერხება, როგორც ეტყობა, იმიტომ რომ დღესაც კიდე მომივიდა უკვე არხის გაფრთხილება სერიოზული, იმიტომ რომ ბევრი დარღვევების გამო ფრთხილად იყავიო და ნახოთ, პირადად შევხვდეთ ერთმანეთს, ვილაპარაკოთ, ნახოთ კიდევ ახალი სენსაცია, განვიხილოთ და. რა ვქნათ, გავაგრძელოთ თუ შევჩერდეთ, ესეც ამაზეც ვილაპარაკოთ იქ. კარგით, მოკლედ ყველაფერი გითხარით ახლა, ესე იგი 22 დეკემბერს ეს გამოდის ორშაბათი დღე, საღამოს 7 საათზე, 19 საათზე და 00 წუთზე. გაითვალისწინეთ დრო, ცოტა ადრე გადმოხვიდეთ, რომ დროულად მოხვიდეთ იქ, იმიტომ რომ ეს შეხვედრა ფასიანია და მეც დრო ჩვენ აღარ მოგცემენ და ეხლა ის ნახევარი საათი და 40 წუთი მომსვლელებს თუ ველოდეთ, მერე ნუ ეხლა ვერც დაველოდებით პრინციპში, მაგრამ ვინც დაიგვიანებს, ის გამოცდება ბევრ რაღაცას. და მომწერეთ პირადში, მესენჯერში. მესენჯერში მომწერეთ. აბა კარგად, მომავალ შეხვედრამდე. გადაიცით ეს ინფორმაცია სხვებსაც.